Azerbaijanali bighat businessmani aris. Sheikhi da gomartis mitsebi. Ara met ke tu 750 hektar. Prezidentet de meguna da. 750 hektar, chemi azret da. Shele metsari gagarvis 750 hektar. Amosulia traktorebi. Khnan es. Yerti 5 traktoria, teli imit esegi ro. Mahronia rog skodashavebuli. Es kuya qiaguta da. Unda datesonet qova, unda ragats mosavali moiqvanon. Ela gomara trashika modgeibaris. Ეს თქვენი მიწებია, ხო, ამ სოფლის? გუმართის მიწები, კი. სოფლის ამბავი. და იცით რა მაინტერესებს? ეს რომ მიყიდებოდა ეს მიწები, თქვენ არავინ არ კითხეთ, იქნებ თქვენ ხონდა სურვილი. მიხრეს ბოლოს ეთყობა, რა ვიციება. ბოლოს გუთეს ეგრე რომ მიწა გაყიდულია, რაც კარელოვი მოდის. ეს ყველაფერი ჩუმად მოხდა, ხო? გაყიდვა. ჩუმად მოხდა, მაგრამ არ ვიცი რა ჩუმად ეხლა, ჩვენ ჩუმად არ და რა ვიცი რა სხვა არ გვაქვს. 1-2 წელი გამოაჭრა. გაგებნებათ ამის თაობაზე თქვენი თემის რწმუნებული. Veobno imaso da umoshavebeli mitsebi romelis aris is qolepona gaiqidos. Chonomis is ara qovs. Salia katura gatsro mitsebi da umoshavot. Una shemotsu. Utsqeli investori da imana da umoshavs es mitsebi qona. Anu kanoni aseti iqo ro glex tu sashvaleba ara aqs umoshavs. Da umoshavebis ara. Is unda gasqis, unda chumat gaqidon. Igre gamotsra vits. Ai ra upleba aqs. Mie simqlohi misashvaleba ro raga shena iqida chem azem meda umoshav ara jobi aqatsho. Mara armadrim sašorlebona mitirajan. Zustat egre gamodis. Da daakhlabit randomi hektari aris. 750 hektariu. Shesqululia koim karalius. Sazorevi mere agarekelebat es sakurele qavt rame. Aktivis damdadeba prezidentadeba rame. Itsi ra ari donatsale. Tavaria ro sakartvelos mitsa ratna iqidos vigats uskhvelo. Me ro shemizeda, she ro shegizeda, aimat ro sheuzeda. Ჩვენი მიწა რა თმებსაც ვიღათას. თქვენ დააყენოთ საკითხი. მაგრამ არ გვაძლევთ საშუალებას, რომ ჩვენი მიწა მოიხმაროთ. ვინ აგაძლევთ ამ საშუალებას? თავრობა. თავრობა. თავრობა მე კი ვინ აგაძლევთ? არ მაძლევთ საშუალებას. რა ვინ არის თითონი და ვინც არის? რა ვინ არის? მე შედავ მე და. ჩვენ საქმელი რაღაცა. სადრა ვაძულებ. მამის მე. ბატონ ბაკურს არ დაოსე. ეს ისე. ხა. მამის მე. მე ვარ მე ხლა გავიბი რო, რო ამდენ მიწა არ თურმე ნაყები, მე ამდენს არ უყარი. გაყიდული იყო თქვენ რო кайი. ო რა მე რო გამგე უკვე გაყიდული იყო და. მე ხლა ერთი რა 20-30. აი ესე. ვერო გამოვიდეთ რა ხალხი ძალაუფლება რა ჩვენ. მანცელი გლეხირჩება მიწის garaში. კი რა მაგის მომინდა მე. ვინმე ბაქოდან კარალოვი ბიზნესმენი რომ მომა შეისყიდა მთლიანად თელი რაიონი. ო აგა ეს ერთი თვენახევე რა უკვე იქ და სოფელი როა გაწული. ადგილი უკვე სულ მოხნულია ხო? კი. მეორე რაც რო ის მაგდელი საქმე მოიხნა ჩვენ აღარა. ეს ძირითადად როგორი მიწები? საძოვარია, სახნავსათესი. კი, ახლა ფაქტურას სწორია, სახნავსათესია ეგო. კი, რაც მაგათმა შეისყიდეს, არის სახნავსათესი. არის არის თავისუფალი მიწები, რომელიც კიდევ გაიყიდება ალბათ. დაკმეყოფილდება ხალხის მოთხოვნა თუ ის მას აქვს სურვილი. პირდაპირ ეკონომიკის სამინისტროში მიმართავენ და შეისყიდია. კანონის ფარგლებში გადის აუქციონზე და შემდეგ იყიდება. აუქციონის წესით, მაგრამ მაგათ როგორ შეისყიდეს და როგორ იყიდეს და რა პრინციპით, ჩემთვის ვინ გაიყიდა ეს მიწა? სახელმწიფო. ან არ იცოდით ეს მიწები რომ ესე ჩუმად იყიდებოდა? არა, მე საიდანა? მე არანაირი ინფორმაცია არ გქონდა ამ მიწაზე. წესით უნდა გწოდნოდა თქვენ? წესით უნდა გწოდნოდა. წესით ის უნდა ყველაფერი უნდა ვიცოდეს. საგრაბულობის თავმჯდომარე ბატონი ბაკური? არ იყო საქმესში? არ იყო. მიმართეთ თუ კითხეთ. გომარეთის პრობლემებზე მინდა რომ დაგელაპარაკოთ. განცხადებით მომართეთ. 750 განცხადებით. ვერ გეუბნებათ. განცხადებით მომართეთ. ეხლა მიპასუხეთ, მიპასუხეთ. უარყავით ან დამიგასტურეთ ეს ფაქტი?